თანამშრომლების ეთერშია მოამბე 20-ზე. დღის მთავარ თემებს ჩემს კოლეგებთან ერთად მე ლიზა ციკლაური გაგაცნობთ. 1250 თანამშრომელი გადაწყვეტილების მოლოდინშია. შეიცვლება თუ არა საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორის მიერ წარდგენილი არხის განვითარების ხედვა. საჯარო დისკუსია გახსნილია სამეურვეო საბჭო ხვალიდან დაინტერესებულ პირებს მოუსმეს. თანამშრომლების არაერთგვაროვანი რეაქცია გამოიწვია ასევე ჟურნალისტების კვალიფიკაციის შესახებ გაკეთებულმა განცხადებებმა. ვაცილ მაღლაფერიძის მრჩეველმა ატესტაციის გავლასთან დაკავშირებით დღეს განმარტებები გააკეთა. პარალელურად კი არხზე შექმნილი საინიციატივო ჯგუფი ახალ გეგმაზე მუშაობს. ისინი კატეგორიულად ემიჯნებიან გენერალური დირექტორის ხედვას. განსხვავებული მოსაზრებების მქონე მაუწყებლის თანამშრომელთა არგუმენტები სალომე ქუქიაშვილმა მოისმინა. მიმდინარე პროცესებით ინტერესდება ქვეყნის პრეზიდენტიც. ადმინისტრაციაში სამეურვეო საბჭოს წევრებს შეხვდნენ. დეტალებს ნათია ქენქაძე მოგვეყვება. საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით მწვავე განცხადებები გაკეთდა პარლამენტშიც. დეპუტატების მოსაზრებებს რამდენიმე წუთში ნოდარ ჩაჩუა გაგვაცნობს. დავიწყოთ სალომე ქოქიაშვილის ჩართვით. სალომე, გისმენთ. Yeah, უკვე ორი დღეა შეიძლება ითქვას, რომ საზოგადოების განშისა და მსჯელობის საგანი არის მაუწყებელში მიმდინარე პროცესები, უფრო კონკრეტულად კი ის სამოქმედო გეგმა და ხედვა რეორგანიზაციისა, რომელიც ორშაბათს მაუწყებლის გენერალურმა დირექტორმა წარმოუდგინა ფართო საზოგადოებას და რომელიც რიცხვა პუნქტებთან ერთად ასევე მაუწყებლის განვითარების სამწლიან პერსპექტივაში ერთი წლის გადაცემების შეჩერებას გულისხმობს, იმისათვის რომ გამოთავისუფლებული თანხით მაუწყებელმა მატერიალურ ტექნიკური ბაზის შეცვლა და განახლება შეძლოს. დღეს გენერალური დირექტორი ამბობს, რომ ეს არის მისი მიერ წარმოდგენილი გეგმა იყო მხოლოდ და მხოლოდ დისკუსიის გახსნა და ის, რომ ამ თემაზე უკვე დღეს საზოგადოება აქტიურად კამათობს, არის უკვე კარგი და ჯანსაღი პროცესი. შესაბამისად მაუწყებელი ახლა აი ამ წინადადებების საპირწონედ, როგორც აღმასრულებელ საბჭოში ამბობენ, ისე სამეთვალყურეო საბჭოში უკვე ელიეს მაუწყებელი ალტერნატიულ წინადადებებს. ჯერჯერობით მესეთი რამ წინადადება ვერ მიმშვენია. ის რისი მოსმენის სურვილიც მაუწყებლის გენერალურ დირექტორს აქვს რეორგანიზაციის ალტერნატიული გეგმა. ვასილ მაღლაფერიძე დღეს კიდევ ერთხელ განმარტავს, რომ გარდაქმნის საკუთარი ხედვის წარდგენით, რომელიც მატერიალურ ტექნიკური ბაზის გადახალისებასთან ერთად საინფორმაციოს გარდა ყველა სხვა გადაცემის შეჩერებას გულისხმობს, არა იმპერატიული გადაწყვეტილება მიიღო, არამედ თემაზე დისკუსია გახსნა, მათ შორის მაუწყებლის თანამშრომლებს შორისაც. არნიუეცი ჩვეთავს უფლება, რომ გვეთქვა რომელი გადაცემაა ჯუბია და ჩვენი აზრი როგორ არის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ საზოგადოებასთან ერთად უნდა შევიმუშავოთ ზუსტი კრიტერიუმები, რომელიც იქნება სამართლიანი. და ვთქვათ, რომ ამ ასეთი გადაცემიდან სხვადასხვა პლატფორმაზე რამდენი იქნება შენარჩუნებული, მაგრამ ამისთვის უნდა შევიმუშავოთ კრიტერიუმები. ადამიანები წლების განმავლობაში მუშაობენ, აქ ათწლეულები მუშაობენ და მათ აქვთ დიდი გამოცდილება. ამიტომ ჩვენთვის ძალიან საინტერესო იქნება ყველასთვის მათი ხედვა. ეს შეთავაზება, როგორც ჩანს, თანამშრომელთა ნაწილმა უკვე მიიღო. საინიციატივო ჯგუფები თუ ცალკეული პირები ახლა საკუთარი წინადადებების და ხედვების წარსადგენად ემზადებიან. მზადდება რეორგანიზაციის რამდენიმე ალტერნატიული ვარიანტი, თუმცა თანამშრომელთა ნაწილი თანხმდება იმაზე, რომ რეორგანიზაცია ეტაპობრივად, გადაცემების მაუწყებლობის პარალელურად უნდა განხორციელდეს და არა მათი შეჩერების გზით. წარმოადგენ ჩემს ხედვას, ამას ჭირდება მენეჯმენტმა იფიქროს, რომ როგორ განავითაროს ინსტიტუცია და არა როგორ მიჩეხოს მისი ცალკეული ძალიან კარგი პროდუქტები. მაუწყებელს ახსოვს ტყვიების ზუზუნი. ახსოვს შემოტევა არაერთი პოლიტიკური დაჯგუფების და არაერთი ადამიანის. საზოგადოებრივი მაუწყებლის გაჩერება, ეს არის კიდევ ერთხელ გეუბნებით ქვეყნის გაჩერება. ჩვენი ხედვა, რა თქმა უნდა, რეორგანიზაციას ითვალისწინებს, ოღონდ ისეს, რომელიც არცერთ შემთხვევაში არ შეეხება მე ვიტყოდი თანამშრომლების უმეტესობას. ცალკე პირთა თუ საინიციატივო ჯგუფების მიერ შემუშავებული ალტერნატიული წინადადებების განხილვისთვის სად არის მაუწყებლის ორივე პროფკავშირიც? ორმა პროფესიულმა გაერთიანებამ დღევანდელ სხდომაზე რეორგანიზაციის განსხვავებული ხედვის შემუშავებისთვის, საინიციატივო ჯგუფის შექმნა და ალტერნატიული გეგმის დოკუმენტის მომზადებისთვის ბორცს გარკვეული დროც სთხოვა. სანამ ჩვენგან არ მიიღებენ ალტერნატიული ხედვის პროექტებს, მანამდე არ მიიღონ არანაირი გადაწყვეტილება. საზოგადოებრივ მაუწყებელში არასოდეს ყოფილა შემოქმედებითი კრიზისი, აქ მხოლოდ მართვის კრიზისი იყო. ჩვენ გვჭირდება რეფორმა, რომელიც ლანცეტით ჩატარდება და არა ნაჯახით. რეორგანიზაციის ალტერნატიული გეგმის შემუშავების პროცესში ჩართვას გეგმავს არასამთავრობო ორგანიზაცია და ნაწილი. თუმცა კონკრეტული ალტერნატივის შეთავაზებამდე მესამე სექტორის წარმომადგენლები ჯერ მაუწყებლის გენერალური დირექტორის მიერ წარდგენილი ხედვის შესახებ გაჩენილ შეკითხვებზე ელიან პასუხს. საზოგადოებრივ მაუწყებელზე განახლება უნდა მოხდეს პერიოდულად და უნდა მოხდეს დასაბუთება ნებისმიერი გადაცემის, რატომ იხურება, რატომ თავსდება ეთერში. აქტიურად გეგმავთ, რომ ჩავერთოთ ამ პროცესში და შევხვდებით მაუწყებლის ხელმძღვანელობის
ყველარ კოლს ჩვენ გეგმა არის რომ ჯერ მოვისმინოთ უფრო კონკრეტული პასუხები იმ კითხვებზე რაც არა მხოლოდ ჩვენს ორგანიზაციას არამედ ზოგადად საზოგადოებას აქვს შეკითხვები გენერალური დირექტორის მიერ უკვე წარდგენილ გეგმასთან დაკავშირებით აქვს მაუწყებლის სამეურვეო საბჭოსაც რომელიც რეორგანიზაციის საბოლოო ფორმაზე შეჯერებამდე როგორც თანამშრომლების ისე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელთა წინადადებების მოსმენას გეგმავს და ამ მიზნით შეხვედრების ორგანიზებასაც აპირებს გასაგებია ხეს ემოციებს არის ხო რთული გადაწყვეტილება ადამიანების ბეცხება და არავინ არ თქვას რომ ეხლა ფეხებზე კიდია ეს თემა ხო არ არის ესე შესაბამისად და სწორედ იმისთვის რომ ეს პრობლემა გადაწყდეს სამართლიანად ეფექტურად იმისთვის რომ ჩვენ ის პრობლემებით გადავჭრათ და მიზნებსაც მივაღწიოთ კონსტრუქციული თანამშრომლობა ეხლა საჭირო და არა თითების შვერა და ლანძღვალგინება ალტერნატიული წინადადებების მოსმენამდე კი ბორდი ჯერ მაუწყებლის გენერალურ დირექტორს მოუსმენს ვასილ მაღლაფერიძის ხედვის შესახებ შეკითხვებზე პასუხის მიღებას სამეურვეო საბჭო ხვალ სამუშაო შეხვედრაზე გეგმავს დღეს მოაუწყებელში კონკრეტულად კი მის საინფორმაციო სამსახურში მოამბეში არაერთგვაროვანი რეაქციები გამოიწვია ბოლო ორ დღის განმავლობაში გაჟღერებულმა ინფორმაციამ იმის შესახებ რომ მოამბი ჟურნალისტთა კვალიფიკაციის დასადგენად საჭირო არის ატესტაციის ჩატარება დღეს ჩვენ აღმასრულებელ საბჭოში განგვიმარტეს რომ ატესტაცია ამ შემთხვევაში მისი სწორი ფორმულირება უფრო იქნება ალბათ რანგირება ისინი განმარტავენ რომ მას შემდეგ რაც დასრულდება უკვე საზოგადოებრივ მოაუწყებელში რეორგანიზაციის პროცესში ამის შემდეგ უკვე მოამბი ჟურნალისტებს შორის უნდა მოხდეს რანგირება ბარათა რანგის მიხედვით მოხდეს ხელფასების განაწილება, ხოლო როგორი სისტემით შეიძლება მოხდეს ეს რანგირება? პასუხი, რომელიც ჩვენ მივიღეთ აღმასრულებელი საბჭოს წევრებისგან, თქვენ ახლა შეგიძლიათ მოისმინოთ. ჩვენ გვაინტერესებს ჩვენი თანამშრომლების განსაკუთრებით იმათ, რომელიც საინფორმაციო სამსახურში არიან, კვალიფიკაცია. ანუია 12-ზე, 4-ზე, 6-ზე, 8-ზე ბრძოლი ჟურნალისტი წერს სიუჟეტს ალბათ ტესტს. ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ გაიზომოს თითოეული ჟურნალისტის კვალიფიკაცია. დიახ, სწორედ იმ მასალების საფუძველზე, რასაც თითოეული ჩვენი კოლეგა ამზადებს, გაიზომება მათი კვალიფიკაცია. გეთახმებით, გულისხმობს გადახედვას იმ სპეციალისტების მხრიდან, რომელსაც ენდობა საზოგადოება, რომლებიც არ მუშაობენ საზოგადოებრივ მოაწყობელში, არიან გარეთ და არიან ადამიანები, რომლებიც კვალიფიკაცია არის ნამდვილად საერთაშორისო დონეზე. რაც შეეხება მაუწყებელში მიმდინარე პროცესებს და იმას თუ როგორ შეიძლება იყოს მაუწყებლის რეორგანიზაციის გეგმა საბოლოო ვარიანტი ამ თემაზე დისკუსია მიმდინარეობს როგორც მოისმინეთ ხვალ გენერალურ დირექტორს შეხვდება სამეურვეო საბჭო უკვე ზეგ გამართება სამეურვეო საბჭოს ღია სხდომა ამის შემდგომ კი იგეგმება შეხვედრები არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან და თავად მაუწყებლის თანამშრომლებთან